გაუგზებულად გავსი რეალურ პრობლემები ასე შემდეგ და ასე შემდეგ თქვენ დაგვიქმნათ ამაში მეორე მინდა ძალიან იმედი არ დააგუსტი ხალხი ამ საქმეში დიდი მადლობა ტიპულოშვილი სიმაღლეს მიაღწევთ მე ამასაც ძალიან სკავსის სწავლებები იქნება აუცილებლად, აუცილებლად იქნება სისტემატური ხასიათის, შესაბამისად აი მოზიდვა რეალობასთან მიახლოებისთვის სტუდენტებს იქნება ასევე სისტემატური გამოცანის წარმატების შესრულებას იქ შორულ ავღანეთში. შეიძლება ჩაითვალოს აი ამ სტუდენტებმა ახალგაზრდა ქართველებმა თავისი დიდი წვლილი შეიტანეს. ჩვენთვის დიდი პატივია მსგავს პროექტებში მონაწილეობის მიღება, რომელსაც პროექტი ხორციელდება თავდაცვის სამინისტროს მიერ და მეტად და მეტად სასხარულო იყო რომ ჩვენი წვლილი შევიტანეთ ამ პროექტის განხორციელებაში და ვამაყობთ იმით რომ ჩვენმა სტუდენტებმა ესეთი მაღალი შეფასება დაიმსახურეს თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობის მხრიდან და საერთოდ ამ პროექტის განხორციელების პროცესში თავი გამოიჩინეს სიბეჯითით პროფესიონალიზმით და რაც თავარია საბოლოო კარგი შედეგით.